ასაკმა არ მოგატყუოთ. ერთი მათგანი 18-ისაა, მეორე კი სულ რაღაც 16-ის. Ორი სლავური გარეგნობის მოდელი ერთად სინგაპურში მიემგზავრება და წასვლამდე დაგეგმილი ფოტოსესიისათვის 60 თამუნა ინგოროყვასთან შეარჩიეს. Ქალური, ელეგანტური და ამავდროულად ოდნავ მკაცრი კოსტიუმები გოგონებმა იდეალურად მოირგეს. Bolo ჩემი კოლექციის შეიძლება ითქვას რომ სახეები არიან ეს გოგოები ამ თავიანთი სლავური გარეგნობიდან ძალიან კარგი სამუშაოა ვფიქრობ რომ ევროპულ სტანდარტებში ზის შევეცადე რომ ყოფილიყო ეს ყველაფერი ძალიან მრავალფეროვანი სხვადასხვანაირი და საინტერესო Sofos modis industriaši rogorc elit model lukis gamarjobuls kargad itsnoben. Ai natuka gagunashvili ki image centris akhali aghmochena. Belorusi modelis Tania Dziagilevas tipaji kartuli podiumistvis siakhlea. Chem megobrebi arian fotografebi da imatanedes nakhis suratebi. Მითხეს რომ მისული ყავის აგენტოში და როგორც კი მივედი, ქალბატონმა იამ, ანუ დაიწყო ჩემთან მუშაობა და მაშინ ჩამოვიდა მოწვევა სინგაპურიდან. გოგონებისათვის ფოტოსესია კიკალა სტუდიოში დაიგეგმა. შინაურულ გარემოში პატარა მოდელები გაცილებით მოეშვნენ და ვიზაჟისტებით საქმეს შეუდგნენ. Patkonda fotoebistvis absolutrad ganzkhovebulia makiyashi, upro mkvetria da aris zalyan delikaturi gasaketebeli, imetob rom ik patara shetsdomat zalyan kargat chans. 40 tsuti aris is dro, romelits qvelas jirdeba es telauderis vizajisti tsandomebs amden dros da me upro naklebdroshi zalyan gamijirdeba. Image centris modelebis singapurul gegmebze iak itsmarishvili gvesaubra. ჩასვლისთანავე გოგონების სააგენტოში წავლენ სხვადასხვა კასტინგებზე ამ კასტინგებიდან მათ ექნებათ უკვე სამუშაო ეს იქნება როგორც ჩვენებები აგრეთვე კატალოგის გადაღება ედიტორიალის გადაღება სხვადასხვა ჟურნალების ყდაზე გადაიღებენ და ეს მათთვის არის რა თქმა უნდა უზარმაზარი გამოცდილება და გარდა ამისა ეს არის უკვე პროფესიული სამოდელო საქმიანობა რომელიც მათთვის ფინანსურადაც მომგებიანი იქნება უკვე გამოცდილი სოფო გადასაღებ მოედანზე თავს ისე გრძნობდა როგორც თევზი წყალში. ჩვენთან ფოტოსესიის გარდა სამომავლო გეგმებზეც ილაპარაკა. რა შეეხება ყოველდღიურ რეჟიმს, შეიძლება არ ვიცი, რო ჩავალ იქ გავერკვევი. ასე რომ სულოთ ვაპირებ რომ გავგრძელო სამდელო კარიერა და ასევე პარალელურად ვისწავლო. მე მინდა ჩავაბარო იურიდიულზე. Რაც მართალია, მართალია, ქართველებს ულამაზესი ქალები გვყავს. ბოლო დროს კი ამაში სულ უფრო და უფრო მეტად ვრწმუნდებით.